მოგესალმებით მეგობრებო, ქვორუმი არის. დავიწყოთ სხდომა. დღის წესრიგში გვაქვს ერთი საკითხი, დაჩქარებული წესით განსახილველი კანონპროექტი საქართველოს პარლამენტის წევრების არჩილ გორდულაძის, თორნიკე ჭეიშვილის, დავით მათიკაშვილის, თენგიზ შარმანაშვილის, გურამ მაჭავრაშვილის, ალექსანდრე ტაბატაძის, რატი იონათამიშვილის, აკაკი ალადაშვილისა და ალუდა ღუდუშაურის მიერ საკანონმდებლო ინიციატივის წესით წარმოდგენილი კანონპროექტი გრანტების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე მესამე მოსმენით. მომხსენებელი საქართველოს პარლამენტის წევრი თორნიკე ჭეიშვილი. გთხოვთ, ბატონო თორნიკე. გმადლობთ ბატონო ირაკლი, მოგესალმებით პატივცემულო კოლეგებო მესამე მოსმენით წარმოგიდგენთ გრანტების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებას. მოგახსენებთ, რომ მეორე მოსმენის შემდგომ პროექტმა განიცადა მხოლოდ და მხოლოდ ტექნიკურ-რედაქციული შესწორებები საქართველოს პარლამენტის აპარატის იურიდიული დეპარტამენტის თანამშრომელთა კონსულტაციების გათვალისწინებით და აქედან გამომდინარე რედაქცია უკვე შესწორებული სახით არის წარმოდგენილი თქვენ წინაშე. თუ არის დამატებითი ასევე რედაქციული დაზუსტებები, შემოთავაზებები, რა თქმა უნდა, მზად ვარ მესამე მოსმენით. ხომ არ გვაქვს რედაქციული ხასიათის შენიშვნები, თუ ასეთი არ არის, მაშინ საკითხი დავაყენოთ კენჭისყრაზე, ვინ არის მომხრე მხარი დაუჭიროს წარმოდგენილ კანონპროექტს, წინააღმდეგი. დიდი მადლობა, საკითხი ამოწურულია, სხდომა დასრულებული.